შემოგვიერთდება ორი ადამიანი, რომელიც Edison Research-ს წარმოადგენს და რომელთა დახმარებითაც და რომლებიც ხელმძღვანელობდნენ იმ კვლევით სამუშაოებს, რომელიც საქართველოში წარმოებდა ტელეკომპანია ფორმულას დაკვეთით უკვე შეიძლება ითქვას, რომ თითქმის ერთ წლის განმავლობაში რამდენიმე ტალღა იყო კვლევების მოყოლებული გასული თებერვლიდან თუ არ ვცდები. შემდეგ სამცხაროდ პანდემიამ თავისი ცვლილებები შეგვატანინა გეგმებში, რომელიც ჰქონდა როგორც ტელიარხს, ასევე თავად Edison Research-ს, მაგრამ ძალიან საინტერესო იყო ამ კვლევების შედეგები, განსაკუთრებით საზოგადოებრივი განწყობების, ცვლილებებისა და დინამიკის კუთხით, ასევე პოლიტიკური სუბიექტების, პოლიტიკური პარტიების, ლიდერების, სადმე საზოგადოების დამოკიდებულების კუთხით. მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ Edison Research-ის წარმომადგენლები გვყავს ახლა სტუმრად: რობ ფარბმანი, Edison Research-ის აღმასრულებელი ვიცე-პრეზიდენტი, და ასევე ქალბატონი ნინო ჯაფარიძე, Edison Research-ის ვიცე-პრეზიდენტი. მე მინდა მივესალმოთ ორივე მათგანი, გარკვეული ხნით ადრე სპეციალურად სწორედ აი ამ არჩევნებისთვის ჩამოვიდნენ საქართველოში ამ პანდემიისა და შეზღუდვების პირობებშიც, რის გამოც რა თქმა უნდა განსაკუთრებით მადლობას უხდით. და პირველ რიგში მინდა ქალბატონ ნინოს კითხვა, გვესაუბროს ამ რიცხვების თაობაზე, გვესაუბროს კვლევის მეთოდიკაზე, თავისებურებებზე და იმ სპეციფიურ თავისებურებებზე, რომელსაც დღეს წავაწყდით უშუალოდ ველზე მუშაობის დროს. საღამომშვიდობისა. მიხარია, რომ თქვენთან ერთად ვარ ამ საღამოთიც, მთელი დღეა რაც მუშაობთ, დილის 8-დან საღამოს 8 საათამდე. კლიენტად საქართველოს მასშტაბით Edison-მა გამოკითხა 12.841 ადამიანს. ბევრი ამბობს, რომ 60%, რომლის გამოკითხვაც ცადეთ, უარის თქვა მონაწილეობაზე და რომ ეს ძალიან დიდი პროცენტიაო. მინდა გაგახსენოთ, რომ 2018 წლის არჩევნების დროს უარი კონდა მხოლოდ 5%-ით ნაკლები. არადა exit poll-ი მაინც ძალიან ზუსტი აღმოჩნდა. და თუ შევადარებთ exit poll-ებს სხვა ქვეყნებთან შედარებით საქართველოში, საქართველოში ბევრად უფრო მეტი ამომრჩეველი მაინც გვთანხმდება exit poll-ში მონაწილეობაზე, ვიდრე სხვა ქვეყნებში. დღეს მიხედავთ იმას, რომ კმაყოფილები ვართ იმ შედეგით, რომელიც საქმის აი ამ პროცესის შედეგით, რომელიც მივიღეთ, ძალიან ბევრი ადამიანი გამოიკითხა და ამით ვარ კმაყოფილნი. ჩვენ რა თქმა უნდა შევხვდით საკმაოდ ბევრ წინაღობასაც და ეს წინაღობები მოდიოდა ძირითადად, მე ვიტყოდი, ორი წყაროდან. პირველი, თავად პარტიების აგიტატორები, რომლებიც ხელს უშლიდნენ ჩვენს თანამშრომლებს ზოგიერთ უბნებზე. მე ახლა მაგალითად შემიძლია დავასახელო კონკრეტულად აგიტაციის გამო კაზრეთის 12-ში, სადახლოს 79 უბანში, დმანისის 32 უბანში და ასევე ყველაზე უფრო რთული გამოცდილება ჰქონდა აჭარის ხელვაჩაურის მეორე უბანში, სადაც არამარტო აგიტატორები, არამედ აჭარის ტელევიზიაც კი გვიშლიდა ხელს სამწუხაროდ, იმიტომ რომ გარშემორტყმული იყო ჩვენი სუპერვაიზერის მანქანა და ვერ გადაადგილდებოდნენ ერთი უბნიდან მეორეზე, რათა ჩვენი კითხვარები შეეგროვებინათ. და ასევე ვიტყოდი განსაკუთრებით დღის პირველ ნახევარში ჰქონდა სირთულე კომისიის წარმომადგენლებიდან და ასევე შიგნიდან კომისიიდან თავად ამომრჩევლებს უბნებოდნენ, რომ არ მიიღონ მონაწილეობა exit poll-ში, ასევე აგიტატორები, რომლებიც იყვნენ გარეთ, რომლებიც ხვდებოდნენ ავტობუსებით მოყვანილთ, ესეთი უბანი ჩვენ შეხვდა რამდენიმე, ძირითადად ქართული ოცნების წარმომადგენლები იყვნენ ესენი და აძლევდნენ ინსტრუქციას რესპონდენტებს, რომ არ მიიღოთ Edisonის კვლევაში. ამანაც განაპირობა ის ოდნავ გაზრდილი პროცენტი, მე ვფიქრობ, კვლევაში არ მონაწილე პიროვნებებისა, რომელიც დღეს ჩვენ მივიღეთ შედეგად. ქაოტონინო, გესმით ჩემი? ძალიან კარგად. კი ბატონო, აი კითხვა გამიჩნდა, რომ საუბრობდით დაასახელეთ პარტია, იყო აქ სხვადასხვა პარტიის მხრიდან ეს მცდელობები ხელშეშლის თუ
ერთი კონკრეტული პარტია იყო ინიციატორი ამ პროცესის შეფერხების და ეჭვი მაქვს რომ ვიცით ვინც, მაგრამ აი მადლობა ნინო კითხვისთვის. დომინირებდა ქართული ოცნება, მაგრამ ასევე იყო ერთ-ორი ადგილი, სადაც ევროპული საქართველოს აგიტატორების გამო მოგვიწია მაგალითად უბნის შეცვლა, იმიტომ რომ ესე იგი არ მოდიოდნენ, გვიშლიდნენ ხელს, არ მოდიოდნენ ინტერვიუზე წარმომადგენლები და არ ვიცი ეს რითი შეიძლება აიხსნას. მაგრამ ამ სირთულეების და მიუხედავად შევცვალეთ უბანი მხოლოდ ორ ადგილას, ერთ ადგილას ვიტყოდით წვიმის გამო, იმიტომ რომ წვიმა გვიშლიდა საქართველოს იმ რეგიონში, დასავლეთში. თუმცა ამას იმედი მაქვს ვალიდურობაზე, კვლევის არ ქონია გავლენა. ამის თქმა მინდა, ამ უარების და მიუხედავად, არა, კვლევა ვალიდურია. შეცდომის ზღვარი არის პლუს მინუს 1.3% და აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, რომ ედისონის შედეგები, რომელიც მოგაწოდეთ თქვენ, რადგანაც კვლევა იყო აგებული და დიზაინი გაკეთებული პროპორციული სურათი რო დაგვენახა კარგად, აი პროპორციულზე არის საუბარი, რომ პლუს მინუს 1.3% არის შეცდომის ზღვარი და შედეგი არის ძალიან ახლოს. მე ვიტყოდი განსაკუთრებით თუ გავითვალისწინებთ ალოკაციით, რომ გაგვეკეთებინა და არ ვიცი უარი პასუხზე, რომ გადაგვენაწილებინა პროპორციულად ისე როგორც არსებული პასუხები რომელიც ჰქონდა, ოცნება ლიდერობდა მაშინაც და როგორც ხედავთ ეხლაც ჩვენი შედეგი არის, რომ ქართულმა ოცნებამ მიიღო 46, ეროვნულმა ნაციონალურმა მოძრაობამ ძალაერთობაშია 28, ევროპულმა საქართველომ 5, 3% მიიღო ლელომ და გირჩმა და ვიცით, რომ პატრიოტთა ალიანსმა არ მიიღო 90 თუ რა პროცენტსაც აცხადებდა თავისი კვლევით, მიიღო საქართველოს მოსახლეობით მხოლოდ 2%-ის მხარდაჭერა. რაც შეეხება მოქალაქეთა პარტიასა და ლეიბორისტულ პარტიას, თითო პროცენტი და დანარჩენი პარტიები, რომლებიც არ დავასახელე, ჯამურში სულ 9%-ია. რა თქმა უნდა დაველოდოთ ცესკოს შედეგებს, პარალელური დათვლის შედეგებიც ყოველთვის ძალიან საინტერესოა, მაგრამ ჩვენი შედეგებიდან გამომდინარე ეგზიტ პოლი გვიჩვენებს, რომ ჩამკეთს ოცნება გაივლის და თუ ლოგიკა შეიძლება ესეთი იყოს, რომ ალბათ მაჟორიტარულშიც მოსახლეობის უმეტესობა მოიქცევა ის როგორც. ზუსტად ამაზე იყო ჩემი კითხვა, შეიძლება თუ არა განზოგადება, ცოტა ხნის წინ ჩვენ ვსჯელობდით ამაზე, რომ თავისთავად ის რომ 50%-ს ქვემოთ არის პროპორციულში ქართული ოცნების ხარდაჭერა, რამდენად სწორი იქნება, რომ მოვიაზროთ, რომ ასევე იქნება ბევრი მეორე ტური, თუ ყველა არა აქედან გამომდინარე. ესე იგი, რადგანაც ჩვენი კვლევა არ შეხო იმ დიზაინით, არ ქონდა საკმარისი უბნები ყველა მაჟორიტარულისთვის, რომ გაგვეკეთებინა ანალიზი, მე მინდა თავი შევიკავ ამ რაღაც შედეგებზე საუბრისგან, იმიტომ რომ ტენდენციას გულისხმობ, არ მიკითხავს რა საკვირველია მესმის კონკრეტული უბნების შესახებ. ტენდენცია, მე ვიტყოდი, რომ იქნება მსგავსი პროპორციულის 1-2 გამონაკლისის გარდა. ალბათ უფრო მეტ ტენდენციის გაგრძელებას ველოდებით, ვიდრე კალტონინო საწინააღმდეგო შედეგს.